ჩვენ საუბრობთ საბჭოთა უბნის ტრანსფორმაციაზე ჩვენთან სტუდიაში შემოგვერთდა ზურაბ ბაქრაძე და ნინო იმნაიშვილი. ზურაბ ბაქრაძე შეგახსენებთ, გახლავთ ქალაქ მგეგმარებელი. ბატონო ზურაბ, ნახეთ სიუჟეტი, რომელიც გულისხმობს საბჭოთა უბნების ტრანსფორმაციას. რამდენად რეალურია იმ პროექტის განხორციელება პრაქტიკულად? ნახეთ ფაბრიკას მაგალითი, რომელიც პრინციპში განხორციელდა, თუმცა გლდანი არის საკმაოდ დიდი და მასშტაბური. ლოპოდაზე სწორედ ერთ ქარხანა არის გადაკეთდა უკვე შემდეგ რაღაც საცეკვაო დარბაზად. თუმცა გლდანი პრინციპში ქალაქად ითვლება. რამდენად რეალურია პრაქტიკაში განხორციელება უკვე იმ პროექტის? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ეს ძალიან კარგი ტრენდია, ესე ვთქვათ, თუ ჩვენთან ამას ინტერესი გაუჩნდა, ეს შესანიშნავი რაღაცა, ეს მართლაც ესეა, ეს ძალიან აქტუალურია, ასეთი კორპუსების ქალაქის გაქალაქურება. ის ქალაქი არ იყო, ეს მოდერნის სტილმა ქალაქ გეგმარებაში მოკლა ქალაქი. და ახლა არის ესეთი გამოწვევა, რომ ისევ ქალაქად იქცნენ ესენი. როგორღაც გადავაქციოთ ქალაქად. და ეს არის თემა ამ ახალგაზრდების და მეორე თემა, რომელიც არის არსებული შენობების ფუნქციის შეცვლით, მათი რეაბილიტაციით, ისეთი განწყობების, ისეთი სოციალური ნაკადების შეტანა უბანში, რომელიც უბანს გამოაცოცხლებს და ესე ძალიან კარგი მაგალითია. ქალაქი იყოს მორგებული მოსახლეობაზე. ხო, რა თქმა უნდა. და რამდენად რეალისტურია, ახლა თქვენ ამბობთ, ხო? თუ ქალაქს გაუჩნდება პოლიტიკა ქალაქ განვითარების, რომელიც დღეს არ აქვს, მაშინ ამ პოლიტიკის ნაწილი უნდა იყოს, ჩემი აზრით, ასეთი სანირება დავარქვა და გაჯანსაღება, აი გლდანის გაჯანსაღება. მთელი ეს უბანი, ეს უზარმაზარია, რამდენიმე ათეული ადამიანი, 1000 ადამიანი ცხოვრობს იქა და ის ვერ ცხოვრობს ქალაქური ცხოვრებით. უკვე საბჭოეთის დროსვე ვერ ცხოვრობდა ის იმ ცხოვრებით, რადგან ეს ცენტრალური ნაწილი მაშინვე არ ფუნქციონირებდა ისე როგორც საჭიროა. და ახლა რაღაცა ვისწავლეთ, დასავლეთში განათლებული ხალხი ყავთ, აი როგორც ეს ახალგაზრდები და აი ეს არის დროის გამოწვევა და თუ ქალაქმა გადადგა ეს ნაბიჯი, შექმნა ქალაქ განვითარების პოლიტიკა, რომლის ნაწილიც აი ესეთი გაჯანსაღება იქნება, მაშინ ეს გახდება რეალისტური. თუ ეს არ მოხდა, ეს რეალისტური არ იქნება. აი ახლა ეს იყო ნახსენები ვილნიუსის, ბერლინის, აღმოსავლეთ ბერლინის მაგალითები და მათ შეძლეს ნამდვილად ეს. ხო, იმიტომ რომ სხვა საზოგადოება, სხვა ხელისუფლება ყავთ, სხვანაირად ესმით კომუნალური ხელისუფლება და აი ეს იქ შესაძლებელი ეს გახდა. ეს არის ძალიან ფართე სპექტრიანი განახლება. ეს შეეხება სოციალური ინფრასტრუქტურის განახლებას, ტექნიკური ინფრასტრუქტურის, ეს შეეხება ენერგეტიკულ სანირებას, ესე იგი რომ ნაკლებ ენერგიას კარგავენ შენობები და ასე შემდეგ. ძალიან მრავალფეროვანია. და ეს ყველაფერი ჭირდება გლდანს, მუხიანს, ვარკეთილს. მოკლედ ეს ელოდებიან ეს ადგილები იმას, რომ შველას ითხოვენ. და ეს რა შესანიშნავია. მუშაობდა აღნიშნულ პროექტზე გაიცნო. ესეთი ძველი უბნების ან არაპოპულარული უბნების გაჯანსაღება, ანუ ეგრეთ წოდებული ჟენტრიფიკაცია, როგორც ამას იძახიან, ისეთი დამკვიდრებული პრაქტიკაა უკვე მსოფლიოს რამდენიმე ბევრ ქვეყანაში. რამდენიმე ქალაქი უბრალოდ ვახსენეთ სიუჟეტში, სადაც წარმატებით მოხდა ამ პროექტების განხორციელება, მაგრამ ცოტა დეტალურად რომ აგვიხსნათ, რა პროცესია ეს ჟენტრიფიკაცია და რა მიდგომები არსებობს ეს სხვადასხვა ქალაქში ამ პრობლემის გადაჭრის. ეს ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ესეთი პროცესია. არის ისეთი უბანი, რომელსაც აქვს ცუდი სახელი და ამიტომ დაბალი ქირა არის იქ, დაბალი ფასებია. ცუდი სახელი. შეიძლება პერიფერიაზეც იყოს, შეიძლება ცენტრალური ნაწილიც იყოს, მაგრამ რაღაცა პრობლემის გამო ცუდი პირობები იყოს საცხოვრებელი და ამიტომ ქირა არის დაბალი, ფასებია დაბალი. დაბალი ფასები რომ არის, ზოგიერთ ადგილას თავს იყრის ისეთი ჯგუფი სოციალური, რომელსაც აქვს დაბალი შემოსავალი, მაგრამ მაღალი ესთეტიური, ინტელექტუალური ფასი, სტუდენტები, არტისტი ხალხი და ასე შემდეგ. და
ნელ-ნელა მოიკიდებენ ფეხს, გაშლიან ფრთებს, ასე ვთქვათ, მოაწყობენ თავისებურ გარემოს და ეს შესანიშნავი მომხიბლავი გარემო ხდება. როგორც კი ეს გარემო მომხიბლავი ხდება საერთოდ საზოგადოებისთვის, ფეხის თხმას აყოლილი ადამიანებისთვის და მდიდრებისთვისაც. მდიდრები იწყებენ ცდილობას, რომ ამ ადგილას იქირავონ ფართები და რახან ეს არტისტები და სტუდენტები ქირაობენ და ქირი ცხოვრობენ როგორც წესი, აი ასეთი ზეწოლით ისინი იქნებიან გამოძევებული, იმიტომ რომ უფრო ძვირად გააქირავებს იმის პატრონი ამ ადგილს. ბატონო, ზუსტად ეს არის ხოლმე ჯენტრიფიკაციის კრიტიკა, რომ რეალურად ასეთი პროექტების განხორციელება იქ ადგილობრივ სულს კლავს, რადგან აი ბუნებრივი პროცესები ვითარდება ისე, რომ მოსახლეობას უწევს გადინება ადგილიდან. აი საქართველოში ვთქვათ, გლდანში განხორციელდა ეს პროექტი. რამდენად არის ამისი საშიშროება, რომ გლდანის მოსახლეობას დაადგეს ამ საფრთხის წინაშე, რომ გავიდეს იმ ადგილიდან მათი საცხოვრებლის? ერთი განსხვავება არის ახლა იმ სურათსა და ჩვენ სურათს შორის, რომელზეც ახლა წამოვლაპარაკობდი. რადგან იქ უძრავი ქონება ეკუთვნის სხვას და მაცხოვრებელი კი სხვა არის. მაცხოვრებელი ქირით ცხოვრობს. როგორც წესი, უმრავლესობა, მე ყველაზე კარგად გერმანიას ვიცნობ. როგორც წესი ქირით ცხოვრობს იქ ხალხი. და იქ უძრავი ქონების ფასის მატება ნიშნავს მე ქირის მატებას და ესე ხდება გამოძევება. ჩვენთან მაცხოვრებელი ძირითადად მესაკუთრეც არის. ესე იგი იმის საკუთრების ფასის მატება უშუალოდ არ იწვევს იმისვე გამოძევებას, ხო? ამას და ამდენად ნაკლებად საშიშია ეს პროცესი ჩვენში. ჩვენ თუ გავიხსენებთ ახალ საუბრობდით აღმაშენების რეკონსტრუქციაზე და თუ ემუქრება მსგავსი პრობლემები აღმაშენების მოსახლეობას. რამდენად სწორად ჩდება, ასე ვთქვათ, პრაქტიკის განვითარებაში ეს პროექტი? იქ აი ესეთი პროცესი იქნება, იმიტომ ეს ხო პროცესია, ეს უცებ არ ხდება. მე გამოჩნდება. ხო. არა, მაგის თქმა არ მინდა. პროცესი ესე იწყება, აი როგორც ჩვენ ვნახეთ, ხო? ესეთ ფერუმარილს წაუსვამენ ადგილს, გაალამაზებენ. მართალი გაცილებით სოლიდურად მოხდა იმ სახლების აღდგენა, ვიდრე წინა შემთხვევაში, მაგრამ ეს მაინც იყო ფასადების შეკეთება. ფასადების, თქვა, სადარბაზოების, მაგრამ ეს იყო რემონტი. ეს არ იყო საფუძვლიანი გაჯანსაღება მთელი ამ ქსოვილის, ხო? მაგრამ ეს ფასადების გაკეთებაც, ეს რემონტის გაკეთებაც უკვე ასწევს ამის იმიჯს ამ ადგილის, ისე რომ იმ ადამიანების საცხოვრებელი პირობები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, ჯერ კიდევ არ არის გაუმჯობესებული. ისინი ჯერ კიდევ ცუდად ცხოვრობენ. ესე იგი, საცხოვრებელი პირობები აქვს ცუდი, მაგრამ ამისი ფასი კი უკვე გაიზრდება. აი ეხლა არის ისეთი გარდამავალი დრო, როდესაც მოვა ადამიანი, ფულიანი ადამიანი და ამათ ეტყვის, რომ აი ეხლა მე მომავალს ვუყურებ და მოგცემ ამდენ და ამდენ ფულს. შენ კი ცხოვრობ ცუდ ადგილას, ესე იგი ეს არა გაქვს, საერთო საპირფარეშო გაქვს და ასე შემდეგ. და რადგან ეს გარდამავალი დრო არის, ის ადვილად გაიყვანს იმათ იქიდან. ეხლა ის რომ კომპლექსურად გაკეთებული იყოს, ის მესაკუთრეა, იმისი მთელი საცხოვრებელი გარემო იქნებოდა მაღალი დონის, ესე ადვილად არ წავიდოდა იაფად, ხო? რადგან აი ეხლა ესეთი დრო არის, ამიტომ ადვილად წავა. აი ამისი მართვა არ ვიცით ჩვენ. დასავლეთმა ამის მართვა ისწავლა, გაჯანსაღების ღონისძიებები, ქალაქის გაჯანსაღების ღონისძიებები გულისხმობენ გარკვეული წესების შემოტანას იმისთვის, რომ ესეთი რამე არ მოხდეს. ჩვენთან ეს არ ხდება და ეხლა ამას პირდაპირ ვნახავთ პრემიერ-მინისტრმა თქვა კიდევაც, რომ აქო უძრავი ქონების ფასმო ეხლავე მოიმატაო. ეხლავე თუ მოიმატა, მაშინვე გაყიდიან ეს ადამიანები, რომლებსაც არ აქვს ჯერ კიდევ ისეთი კარგი პირობები, თქვათ, საყოფაცხოვრებო პირობები დღეს უკეთესი იქნება რომელიმე კორპუსების ქალაქში, ვიდრე იქა. საერთო საპირფარეშო მაინც არ ეკნება. თუ განვითარდა შეიძლება ტურიზმი რადგან ვითარდება ჩვენთან და უფრო მეტი ტურისტი ყავს, შეიძლება გააქირავონ ან ჰოსტელად იქცეს რამდენიმე ამას პირობები ჭირდება გარკვეული. ამის პირობებით მოვა დროთა განმავლობაში თვითონ და ჰქონდეს მაშინ ფული, რომ ამ დონეზე აიყვანონ ეს და მე გააქირავონ, მაგრამ ეს ფული არ აქვს. აი ვინც მოდის, იმას ეს ფული აქვს.
ამიტომ მოსალოდნელია რომ იყიდის ის ვინც მოდის და თვითონ გააქირავებს. აი ეს ბატონო ზურაბ დაუბრუნდეთ ისე ძველი უბნების რეაბილიტაციას და ბოლო კითხვას დაგისვამ თქვენ მუშაობდით გარეავლაბრის რეაბილიტაციაზე 6 თვის წინ დაიწყო თვართვდები ეს პროექტი და გერმანიაშიც ბრძანდებოდით. მოგვიყევით შედეგებზე და მაყურებელს გავახსენოთ რა პროექტია, რას გულისხმობს გარეავლაბრის რეაბილიტაცია. აი ჩვენ იქ სწორედ ესეთი ეს დავისახეთ, რომ შეგვექმნა ისეთი სტრატეგია ამ უბნის განვითარების ლაპარაკია გარეავლაბრის პატარა ნაწილზე. ძალიან გავს. ხო, და სწორედ საწინააღმდეგო რადიკალურად განსხვავებული მიზანი დავისახეთ, ვიდრე ეს პლეხანოვზე კეთდება, ხო? იქ ჩვენ ესეთი დავისახეთ მიზნად, რომ შეგვექმნა სტრატეგია განახლების იმის საფუძველზე, რომ ყველა ვისაც იქ დარჩენა უნდა, დარჩენის შესაძლებლობა გქონდეს. რა თქმა უნდა, იძულებული არ უნდა იყოს. და თუ ისე ავაგებთ ამ განახლების პროცესს, ამ გაჯანსაღების პროცესს, რომ იქ ამ დარჩენილ სულველებს გქონდეთ საშუალება დარჩენის, არ იყვნენ გამოძევებული საბაზრო პროცესით, მაშინ ჩვენ მივაღწევთ აი იმას, რაზეც წეგან ლაპარაკობდით, რომ ჯენტრიფიკაციის გარეშე შესაძლებელი იქნება მთელი უბნის გაჯანსაღება, ესე იგი ყოველმხრივი გაჯანსაღება. აი ესეთი მიზანი გქონდა. პროექტი ჯერ დამთავრებული არ არის, ამიტომ შედეგებზე ვერ ვილაპარაკებთ. ოქტომბრის ბოლოს დავამთავრებთ და გვექნება ნოემბერში პრეზენტაცია მეტროში. აუცილებლად მოგიწევთ. მეტროში და შემდეგ საკრებულოში. და გეპატიჟებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ამ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენ საუბრობდით საბჭოთა უბნების ტრანსფორმაციაზე. ჩვენი სტუმარი გახდათ ზურაბ ბაქრაძე, ქალაქ მგეგმარებელი და ნინო იმნიაიშვილი, ჩვენი ჟურნალისტი. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ აფიშა და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში თქვენ უყურებთ ეს სტუდიას.